ჩემი ცოლის დახალებში ჩიკას როლის შემსრულებელი ანი ჩირაძე და ცნობილი შეფმზარეული კონსტანტინე თედალური დაქორწინდნენ. მათ ხელი თელავში მოაწერეს. წყულს თან ახლდნენ მსახიობები ბაია დვალიშვილი და ეკა ჩხეიძე, ასევე ჩემი ცოლის დახალების სცენარისტი ქეთი დევდარიანი და სხვა ახლობლები. კონსტანტინეს და ანის რომანი საკმაოდ დიდი ხანია, რაც გრძელდება. როგორც ჩანს, წყულმა ურთიერთობისთვის ოფიციალური სახის მიცემა გადაწყვიტა. ფოტოები გოგა ჩანადირს ეკუთვნის. ფოტოგრაფი წერს: აი ასე უცებ ჩიკამ და კოტე თედალურმა დაქორწინება გადაწყვიტეს და თელავში ხელი მოაწერეს. ნეჯვარეები ქედი დევდარიანი და ეკა ჩხეიძე იყვნენ. ყველაფერი თვალის დახამხამებაში მოხდა. ვულოცავ წყვილს. რეჟისორი ლევან თუთბერიძე ახალ ფილმს იღებს. გადასაღები მოედნიდან ფოტოები ახლახან მისი ფეისბუქის გვერდზე გავრცელდა. ფილმის სახელწოდებაა „სამურაი დასვენების ჟამს“. ერთ-ერთ როლს ფილმში ცნობილი ქართველი მსახიობი ნინო კასრაძე ასრულებს. ჩინური პოპის მეფედ წოდებული მუსიკოსი ლი ჰომ ვანგი, რომელსაც ამ დრომდე 25 ალბომი აქვს გამოცემული, მთლიანობაში 50 მილიონი ერთეული აქვს გაყიდული და ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ჩინელ ამერიკელ შემსრულებლად მიიჩნევა, გია ყანჩელის მუსიკას ასრულებს. ვიდეო ქართველმა პიანისტმა გიორგი მიქაძემ საკუთარი ფეისბუქის გვერდზე განათავსა. გია ყანჩელის ცნობილ მელოდიას ის აქ არის გიორგი და ვანგი ერთად ასრულებენ. შეგახსენებთ, რომ უკვე საკმაო ხანია, რაც ბერკლის კურს დამთავრებული და ამავე პრესტიჟული მუსიკალური სასწავლებლის ასოცირებული პროფესორი გიორგი მიქაძე ლი ჰომ ვანგთან ერთად მრავალათასიან დარბაზებში გამოდის. გიორგი მისი მუსიკალური ბენდის წევრი გახლავთ.